ღია ბანკინგის პროექტი განვითარების ახალ ეტაპზე გადადის და მასში ჩართვას ისეთი არასაბანკო ინსტიტუტებიც შეძლებენ, როგორიცაა მაგალითად მიკროსაფინანსო ორგანიზაციების, სესხის გამცემის, სხვა სუბიექტები და ფინტეკ კომპანიები. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მონაცემების ერთმანეთში მიმოცვლის მიღმა კომერციული ბანკები უკვე ვალდებულები იქნებიან მომხმარებლის სურვილის შემთხვევაში სხვადასხვა სახის ინფორმაცია არასაბანკო ორგანიზაციებსაც გაუზიარონ. შედეგად მსგავს კომპანიებს შესაძლებლობა უჩნდებათ უკეთ გაეცნონ ჩვენს ფინანსურ ქცევებს და ჩვენზე გებული სხვადასხვა მომსახურება შემოგთავაზონ. თუმცა იმისთვის, რომ მათ მსგავსი უფლებები გაუჩნდეთ, ორგანიზაციებს ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი არაერთი მოთხოვნის დაკმაყოფილება მოუწევთ, როგორიცაა მაგალითად ინფორმაციულ უსაფრთხოებასთან და კიბერუსაფრთხოებასთან დაკავშირებული სტანდარტები. მიღმა მომხმარების ინფორმაციაზე ცდომის არასაბანკო ორგანიზაციებს შესაძლებლობა ექნებათ ღია ბანკინგში გადახდის ინიცირების მომსახურების პროვაიდერებადაც ჩაერთონ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მომხმარებელი შეძლებს მისთვის სასურველი ფინტეკ აპლიკაცია აირჩიოს და სწორედ მისი მეშვეობით მართოს ყველა საბანკო ანგარიში და ასევე ერთი სივრციდან გააკეთოს ტრანზაქციები. საერთაშორისო პრაქტიკის თანახმად, ღია ბანკინგი, როგორც წესი, ბაზარზე კონკურენციის ზრდას და მომხმარებლებისთვის არაერთი ახალი მომსახურების გაჩენას უწყობს ხელს, თუმცა აქ ბუნებრივია ისეთი გამოწვევებიც იჩენს თავს, როგორიცაა პერსონალური მონაცემების გაზიარებასთან დაკავშირებული საკითხები, კიბერუსაფრთხოება და ასე შემდეგ. ახალ შესაძლებლობებთან ერთად კი არასაბანკო საფინანსო ორგანიზაციებს და ფინტეკ კომპანიებს გაზრდილ კონკურენციასთან განკლავებას მოუწევთ, როგორც საერთაშორისო ასევე ქართულ ბაზარზე კომერციული ბანკები სულ უფრო აქტიურად ითავსებენ ტექნოლოგიური კომპანიების ფუნქციებს და მომხმარებელს მუდმივას თავაზობენ ახალ ციფულ სერვისებს. რას ითვალისწინებს ღია ბანკინგის ახალი ეტაპი და რას მიიღებს მომხმარებელი ამ ბაზრის განვითარებით? სტუმართან, ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტთან, პაპუნა ლეჟავასთან ერთად ვაგრძელებთ თემაზე საუბარს. დიდი მადლობა თქვენის დროისთვის და სტუდიაში სტუმრობისთვის. დავიწყოთ თვითონ კიდევ ერთხელ, რომ განუმარტოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, რას ნიშნავს ღია ბანკინგის პროექტი და განვითარების რა ახალ ეტაპზე გადადის უკვე ეს მიმართულება? ღია ბანკინგის ფუნდამენტური იდეა არის მონაცემების დემოკრატიზაცია. ანუ ის მონაცემი, რომელიც ინახება ბანკში, ეს არის მომხმარებლის საკუთრება და არა ბანკის საკუთრება, და მომხმარებელს უნდა შეეძლოს ამ მონაცემის თავისუფლად ბარიერების გარეშე გადატანა ნებისმიერ ადგილას, ნუ მისი თანხმობის საფუძველზე, რა თქმა უნდა. ღია ბანკინგი საშუალებით დგინდება ის სტანდარტები ინფორმაციის გაცვლის, რითაც უნდა იმოქმედონ ბანკებმა, და ვალდებულნი არიან, რომ ამ სტანდარტით ინფორმაცია გაუცვალონ ნებისმიერ ფინტეკ ორგანიზაციას, რომელსაც ამის უფლება აქვს, და მომხმარებლის თანხმობის საფუძველზე მომხმარებლის ინფორმაცია თავისუფლად მოძრაობდეს. მოლოდინი გვაქვს, რომ საბოლოო ჯამში ეს ბაზარზე შემოიღებს ახალ ინოვაციურ პროდუქტებს, გაიაფებს არსებულ პროდუქტებს, შექმნის უფრო მეტ კონკურენციას და საბოლოო ჯამში იხეირებს ამით მომხმარებელს. აი, რომ ვისაუბროთ ბატონო პაპუნა, რა კრიტერიუმების დაკმაყოფილება მოუწევთ იმ კომპანიებს და რომ ჩამოთვალოთ რა ტიპის კომპანიებს იწვევთ, ხო, რომ ჩაერთონ ამ პროექტში? რა უნდა გააკეთოს კომპანიამ, რა კრიტერიუმები უნდა დააკმაყოფილოს, რომ ამ პროექტში ჩაერთოს? და ასევე ცოტა ვრცლად რომ ვისაუბროთ, რა ახალი შესაძლებლობა ჩნდება მათთვის, როგორც ინფორმაციაზე წვდომა, ასევე ჩვენ ვისაუბროთ მეორე მიმართულებაზე, ეს არის გადახდის უკვე ინიციირების პროვაიდერად უკვე დარეგისტრირება. ღია ბანკინგის ჩართვა შეუძლია ნებისმიერ სუბიექტს, რომელიც რეგულირებულია ეროვნული ბანკის მიერ, და ასევე ახალ სუბიექტებს, რომელსაც სურთ ღია ბანკინგში ჩართვა და დღეს არ არიან რეგულაციის ქვეშ, შეუძლიათ მომართონ ეროვნულ ბანკს, დარეგისტრირდნენ და მიიღონ წვდომა ღია ბანკინგზე. რაც შეიძლება მოთხოვნებს, შეეხება მოთხოვნებს, ეს გაყოფილია ორ ნაწილად. ერთ შემთხვევაში ღია ბანკინგის ჩართვა გულისხმობს მხოლოდ გადახდის ინფორმაციაზე წვდომას, ანუ ამ სერვისის მეშვეობით ფინტეკ აპლიკაციის გამოყენებით მომხმარებელი ხედავს მხოლოდ თავის ნაშთებს, გადარიცხვებს სხვადასხვა პროდუქტებზე ინფორმაციას და ასე შემდეგ, შეუძლია გარკვეული ანალიტიკების აწყობა თავიანთ გადახდის ქცევებზე, თუმცა არ ექნებათ საშუალება, რომ მოახდინონ გადახდის ინიცირება, ტრანზაქციების გაკეთების საშუალება ამ ტიპის ჩართვას ღია ბანკინგში არ აქვს. მეორე ტიპს ექნებათ, მეორე ჯგუფს ექნებათ უკვე გადახდების ინიცირების საშუალებაც, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ანგარიშების მართვაც იქნება აქედან შესაძლებელი. ანუ ერთი აპლიკაციით შევძლებთ, რომ ყველა ბანკის ანგარიში მართოთ, როგორც მივიღოთ ინფორმაცია, ასევე გავაკეთოთ ტრანზაქციები. ბუნებრივია, მოთხოვნები არის ცოტა უფრო გამკაცრებული ამ შემთხვევაში, როდესაც შეხება გვაქვს თანხების და გადარიცხვასთან, თანხების მოძრაობასთან. მოკლედ რომ შევაჯამო, მოთხოვნები არის დიდწილად შესაბამისი ევროდირექტივასთან, თუმცა საწყის ეტაპზე უნდა უფრო გამარტივებული.
გამოყენებული. ძირითადად საჭიროა რეგისტრაციის გავლა ეროვნულ ბანკში. მაშინ უნდა წარმოგვიდგინონ რეგისტრაციის ფორმა, დამფუძნებლების სია, ადმინისტრატორების, ანუ მენეჯმენტის გამახორცელებელი პირების სია და ასე შემდეგ. დამატებით ღია ბანკინგში ჩასართავად საჭიროა რომ არსებობდეს უსაფრთხო პროცედურები, ინფორმაციის შენახვის, ინფორმაციის მართვის, მათ ასევე უნდა წარმოგვიდგინონ ის პროდუქტები, იმ პროდუქტების სქემატური აღწერა, რომლის შეთავაზებასაც აპირებენ მოხმარებლებისთვის და უკვე შემდგომ რეგისტრაციის შემდეგ ექნებათ ვალდებულება, რომ წელიწადში ერთხელ გაატარონ შეღწევადობის ტესტირება, რათა არ მოხდეს მათი მონაცემების, ვთქვათ, მოპარვა და ასევე გადახდის ინიციირების სერვის პროვაიდერებს ვალდებულება ექნებათ ყოველწლიური IT აუდიტის ჩატარების. თვითონ დაინტერესებას რამდენად დელით მოთხოვნა კომპანიების მხრიდან, იგიო ფინტეკ კომპანია იქნება, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია იქნება, რამდენად არის რომ ჩაერთონ ღია ბანკინგის პროექტს და საბოლოოდ აი რა ტიპის ტექნოლოგიური თუნც ახალი სერვისების, აპლიკაციების განვითარებას ელოდებით თქვენ ამ ნაწილში? რა ტიპის ახალი სერვისები და თქვენ მომსახურება შეიძლება გაჩნდეს დამატებით გაუმჯობესებული თუნდაც მომხმარებლებისთვის? საწყის ეტაპზე დიდაქტიურობას ველით ძირითადად ფინანსური სექტორის წარმომადგენლებისგან, დაინტერესება უკვე დიდია, სხვადასხვა ტიპის პროდუქტები გაჟღერებულა, ის გახლავთ როგორც კრედიტ სკორინგის მიმართულებით, ისე სავალუტო კონვერტაციების მიმართულებით, გადარიცხვების პეიმენტების მიმართულებით, თუმცა დროთა განმავლობაში ასევე ველით რომ არასაფინანსო სექტორის ან დანარჩენი რეალური სექტორის წარმომადგენლებიც ჩაერთვებიან ღია ბანკინგი. არ არის შეზღუდული მხოლოდ საფინანსო სექტორის წარმომადგენლებისთვის, თუმცა ნებისმიერ ბიზნეს, ნებისმიერ ეკონომიკურ აქტივობას რაღაც ეტაპზე თავის პროდუქტის გაყიდვისას ჭირდება საბანკო სერვისი. ხო, იქნება ეს გადარიცხვა, სესხი, ანგარიშების მართვა თუ ასე შემდეგ. ყველა სექტორს ფაქტიურად ნებისმიერი სექტორის წარმომადგენელს აქვს შესაძლებლობა რომ დაარეგისტროს თავის კომპანია ღია ბანკინგში ჩასართავად ეროვნულ ბანკში და ეს გარკვეული სერვისები, საბანკო სერვისები მიიღონ ღია ბანკინგის საშუალებით. ჩვენ ახლა ვისაუბრეთ თქვათ დადებით მოსაოდნელ სარგებელზე, რაც შეიძლება ბაზრის მონაწილეებმა, ასევე მომხმარებელმა მიიღოს. თუმცა გამოწვევებს რაც შეეხება, როგორც ვახსენეთ, თქვათ შეიძლება ეს იყოს პერსონალურ მონაცემებთან, ინფორმაციასთან დაკავშირებული გამოწვევები, კიბერ უსაფრთხოება, ასევე კონკურენციის ნაწილი. იდეა არის რომ გაიზარდოს ბაზარზე კონკურენცია, ხო, იგივე თქვათ არსებულ აპლიკაციებთან და შეთავაზებებთან ერთად გაჩნდეს უფრო მეტი სივრცე და გაუმჯობესდეს მომსახურება. თუმცა როგორ ფიქრობთ, რამდენად მარტივად ჩართავენ იგი კომერციული ბანკები, ვთქვათ, მესამე მხარეს იმისთვის, რომ ვთქვათ, ფაქტობრივად მათ ინფორმაციაზე, რა თქმა უნდა, მომხმარებლის თანხმობის საფუძველზე კონდეთ ცნობა, იმიტომ რომ როგორც ვახსენეთ, საერთაშორისო დონეზეც და საქართველოსიც კომერციული ბანკები თავად არიან რაღაცნაირად ინიციატორები და საკმაოდ წინ წასულები იგივე ფინტეკის მიმართულებით. ეს ალბათ შესაძლებლობაა როგორც ფინტეკ კომპანიებისთვის, ისევე ბანკებისთვის, რომ გაიზარდოს ბაზარი. ფინტეკ კომპანიებს ექნებათ შეუფერხებელი წვლომა ღია ბანკინგის სერვისებზე. ზუსტად ეს არის ღია ბანკინგის იდეა, რომ ეს ტექნიკური შეფერხებები, რაც შეიძლება ყოფილიყო აქამდე, სრულად არის მოხსნილი. დღემდე ბანკებს შორის ხდებოდა უკვე ამ ინფორმაციის ყოველგვარი შეფერხების გარეშე გაცვლა და დღეის შემდეგ არასაბანკო ინსტიტუტები შეძლებენ ამ სერვისების მიღებას ტექნიკური ბარიერების გარეშე. ეს არის ღია ბანკინგის მთელი იდეა. კონკურენციას, რა თქმა უნდა, გაზრდის ეს ბაზარზე, თუმცა ეს როგორც ბანკებისთვის არის შესაძლებლობა, რომ გაზარდონ თავიანთი პროდუქტების გაყიდვის არხები, ისე არის ფინტეკებისთვის შესაძლებლობა, რომ შეუფერხებელი წვლომა ქონდეთ გარკვეული ტიპის საბანკო პროდუქტებს. აი, საბოლოოდ რა უნდა მივიღოთ მას შემდეგ, რაც ჩაერთვებიან იგივე ფინტეკ კომპანიები და სხვა არასაბანკო ინსტიტუტები ღია ბანკინგის პროექტში? აი, რა საბოლოოდ თუნდაც რამდენიმე წლიან გრძელვადიან პერსპექტივაში რა შედეგებს ველით? იმიტომ რომ როგორც აქამდეც გვისაუბრია, ასევე სავარაუდოდ მომავალი წლიდან იქნება მყისიერი გადახდების სისტემა და აი ამ ყველაფერმა უნდა შეკრას, ხო, ეს პროექტი? შეიძლება ითქვას ასე, აი რა შედეგს მივიღებთ საბოლოოდ ფაქტობრივად აი მონაცემების ლიბერალიზაციით, ხო? დიახ, თავი მიზანი არის რომ მოხდეს საფინანსო სერვისების უფრო გამარტივება, გაიაფება, უფრო მეტი ინოვაციური ფინანსური პროდუქტების შემოღება ბაზარში.
ბაზარზე, თუმცა ღია ბანკინგმარო სრულყოფილად იმუშაოს, ამისთვის მართალი ხარ, თუმცა საჭირო ასევე ყისიერი გადახდების სისტემის დანერგვა, რადგან ჩვენ მუშაობთ და მოლოდინი გვაქვს მომავალი წლის ბოლოსკენ უკვე გვექნება აღნიშნული სისტემა. სოფლიოს წარმატებული მაგალითები ღია ბანკინგით ზუსტად იმას მოგვასწავლის, რომ ღია ბანკინგთან ერთად მნიშვნელოვანი ასევე ყისიერი გადახდების სისტემის დანერგვა და ჯამურად ეს შემდეგ უზრუნველყოფს ბაზრის უკეთ ფუნქციონირებას. რომ შევაჯამოთ, რადგან თქვა, პირადი მონაცემები, მათ შორის საბანკო მონაცემები ან გარეშე საკმაოდ სენსიტიური მიმართულება არის. ხო, აი მომხმარებელმა რა უნდა იცოდეს, რა ტიპის ინფორმაციას გასცემს მესამე მხარეზე, ასე თქვა, საკუთარი სურვილის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, და რა ტიპის ინფორმაცია არ გადაეცემ, ანუ რამდენად დაცულები ვიქნებით, თუ კი მე მინდა რომ რაღაცა უფრო უკეთესი შეთავაზება და მრავალფეროვანი შეთავაზება მივიღო, თუნდაც რაღაცა კომპანიისგან, რომელიც რაღაცა აპლიკაციას შემომთავაზებს. აი ამ ნაწილში რამდენად დარწმუნებულები უნდა ვიყოთ, რომ დაცული იქნება ჩვენი იგივე საბანკო მონაცემები. ძალიან კარგი კითხვაა. პირველ რიგში ნებისმიერი მონაცემის გაზიარება ხდება მხოლოდ და მხოლოდ მომხმარებლის თანხმობის საფუძველზე და ასევე ეს თანხმობა არის განახლებადი, ანუ ეს თანხმობა არ არის უვადო გარკვეული ვადის განმავლობაში, ხელახლა არის საჭირო ამ თანხმობის მოპოვება, რათა უზრუნველყოფილიყოს უფრო კარგი დაცვის მექანიზმები და არც ერთ შემთხვევაში ამ ინფორმაციის გაცვლას არ გაიცემა მომხმარებლის მთავარი გასაღები, ასე ვთქვათ, თავის ანგარიშზე, ანუ მესამე მხარეს ფინტეკ ორგანიზაციას მომხმარებლის ანგარიშზე წვდომა არ ექნება, მისი ანგარიშის და დამცველი მთავარი ყოველთვის იქნება ბანკი და იქნება ეს username-ი თუ პაროლი თუ ბიომეტრიული იდენტიფიკაცია, რის მეშვეობითაც ჩვენ ვახდენთ ჩვენს ანგარიშზე წვდომას, ეს მონაცემი ყოველთვის შეინახება ბანკში და იქნება ისევე დაცული როგორც აქამდე. სავარაუდოდ უფრო მეტადაც, რადგან იმ დაცვასთან ერთად თავად ღია ბანკში ჩართულ კომპანიებსაც აქვთ ვალდებულება, რომ დამატებითი დაცვის მექანიზმები შემოიღონ, ორმაგი ავთენტიფიკაცია და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და ჩვენთან აქტიურად თანამშრომლობისთვის. პაპუნა ლეჟავა, ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი იყო ჩვენი დღევანდელი რუბრიკის სტუმარი. როგორც მოისმინეთ, ჩვენ საუბრობდით ღია ბანკინგის პროექტზე, როგორც ცნობილია, ღია ბანკინგის პროექტი ფართოვდება და მასში უკვე არასაბანკო საფინანსო ორგანიზაციებსაც, მათ შორის ფინტეკ კომპანიებს ექნებათ ჩართვის შესაძლებლობა და ამ მიმართულებით უკვე ეროვნულმა ბანკმა შესაბამისი წესიც შეიმუშავა.